ძალიან ამაღელვებელი სიუჟეტი იყო და მე მინდა უსურო 2018 წელს ყველა ოცნება ასრულებოდეს ამ ოჯახს და ბევრად უფრო გაუმჯობესებული იყოს მათი მდგომარეობა. ნანიკო, თამთა თქვენ მინდა შემდეგი შეკითხვა დაგისვათ. ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც საზღვარგარეთ მივდივართ ხოლმე, სხვადასხვა საიტები ჯავშნით ბინებს და მე ვარჩევთ რომელი ჯობია იმ პირობების იმ ფასის მიხედვით, რომელიც ჩვენ გვაწყობს და ჩვენ ჯიბე გაწდება. თქვენ თუ გისარგებლიათ გასა საიტები? კი, რა თქმა უნდა, ყოველთვის ასე მივემგზავრები წინასწარ დაჯავშნილი ნომრი. მეცაც გეტყვი, მე ვაქირავებ ბინას სწორედ აი ესეთი საიტების მეშვეობით. და სწორედ აი ესეთ საიტებზე უნდა გავაგრძელოთ ახლა საუბარი. ჩვენთან სტუმრად არის ბატონი ოთარ ჩახუნაშვილი, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატის წარმომადგენელი. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით გადაცემაში სტუმრად და Airbnb არის ერთ-ერთი საიტი, რომელთაც ყველა ვსარგებლობთ ხოლმე და განსაკუთრებულად ესეთი აქტუალური და სანდოა, თუმცა არც ისე ხშირად, მაგრამ ყოფილა ისეთი შემთხვევები, როდესაც მაგალითად გიქირავებია ბინა და შემდეგ აღმოჩენილა, რომ იმ ბინაში იყო ფარული კამერა დამონტაჟებული და უთვალთვალებიდან იმ ადამიანს, ვინც ცხოვრობდა. გავრცელდა ესეთი ინფორმაცია, რამდენად მართებულია, რამდენად დადასტურებულია ეს ინფორმაცია და ზოგადად რა უნდა ქნას, როგორ დაიცვას მომხარებელმა საკუთარი უფლებები, თუ შეხედა, რომ მსგავსი სათვალთვალო კამერა სახანძრო ყუთშია დაცული და კონფიდენციალობას არ იცავს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მიესალმები მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ასევე თემით დაინტერესებისთვის. რა შეეხება ამ კონკრეტულ შემთხვევას, რომელიც თქვენ დაასახელეთ, ეს ფაქტი კიდევ ერთხელ უსმევს ხაზს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ყურადღება მივაქციოთ და დავიცვათ ჩვენი პირადი ცხოვრება, ჩვენი პერსონალური მონაცემები და სხვადასხვა სერვისით თუ ვებგვერდის სარგებლობისას ანგარიში გაუწიოთ ამ საკითხს, ასე ვთქვათ. დავფიქრეთ, შევაფასოთ წინასწარ, ვის ვაწვდით ჩვენ შესახებ არსებულ ინფორმაციას, არამატო სახელს და ასე შემდეგ. როგორ დავფიქრეთ, გავხსენი Airbnb, მინდა წავიდე სიტყვაზე, არ ვიცი რამე ქალაქს ვიტყვი პირობითად, თქვა, არ ვიცი, ნუ პრაღა, პირდაპირ ვიღებ ჩემი ფაში შესაბამის ბინას, ვეკონტაქტები მას და ვქირაობ. რითი ვარ დაცული ამ შემთხვევაში მე როგორც მომხარებელი? ცხადია, რომ მე გვერდი ვერ დამიცავს, პლატფორმა მე ვერ დამიცავს, ხო? აი, აქ თემაზე შემდეგ ვაპირებდი გადასვლას, რაც შეეხება ჩვენი დაცულობისაკენ, ბუნებრივია ჩვენ შესახებ არსებული ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ Airbnb-ის. ხანდია, აბასხანერეთ. ხანერეთ ვერც შეუძლებთ დაჯავშნას ბინის. ამ შემთხვევაში აუცილებელია გავეცნოთ თქვათ იმ შეფასებებს, ანუ რევიუებს, ასე რომ თქვათ და კომენტარებს, რომელიც კონკრეტულ დამქირავებელს ამ ვებგვერდზე აქვს. ადრე ანუ რეკომენდატორი რევიუ უნდა იყოს ჩვენთვის, ხო? გადავხედოთ კომენტარებს, ფოტოებს, შეფასებებს, ასე თქვათ, ხო არის ხო მსგავსი ფაქტი? სხვა დროსაც ამ დამქირავებელს შეიძლება კონკრეტულად არ ამ ბინასთან მიმართებით, არამედ სხვა ბინასთან, თუმცა ანუ მომხმარებელს, ანუ ეგრეთ წოდებულ users უნდა მივაქციოთ ყურადღება, რაიმე მსგავსი ფაქტი ხო არ იყო წარსულში. ანუ ადამიანი, რომელიც უკვე იყო იქ, მოკლედ რომ ხო და უფრო გასაგებია ეს ფარული კამერა, რომელიც დაბანული იყო. საერთოდაც ვერ შეამჩნია. ისეთ რევიუებს წერენ ხოლმე, რომ პირდაპირ შაუსელად გეკნება შთაბეჭდილება, სადმიდი ხარ. ხო. კიდე კონფიდენციალობის პოლიტიკა როგორ არის დაცული მსგავს ინტერნეტ პლატფორმებზე, ესეც საინტერესოა. ნუ მსგავსი სერვისის მიწოდებლები ვინც არის, ხო კონკრეტულად არ მომბ ხოდი Airbnb-ზე რო არშავ ჩემ. არა, ეს პირობითად ავიღეთ ეს საიტი. ყველა დიდ მსგავს პლატფორმას და კომპანიას აქვს შემუშავებული პოლიტიკები, მათ შორის პერსონალურ მონაცემთა დაცვის პოლიტიკა, სადაც განსაზღვრულია წესები და პირობები. კონკრეტულად ამ მაგალითს რო დაუბრუნდეთ, Airbnb თვითონ ვინათ მესაკუთრებს, ანუ ვინც აქირავებენ თავის ბინას, მკაცრად აფრთხილებს, რომ იმ შემთხვევაში თუ მათ ბინებში ან საცხოვრებელ სახლებში დამონტაჟებული არის ესა თუ ის ვიდეო სათვალთვალო კამერა, აუცილებლად უნდა გააფრთხილონ ამის შესახებ. უნდა ეწერო საუცილებლად რა კამერა, მაგრამ დიახ, თქვა დავზარალდი მე. დროის სიმცირის გამო ანუ ვცდილობთ რომ ინფორმაცია სულად მივაწოდოთ მაყურებელს. თქვა ყველანაირი გაფრთხილება იყო, მე როგორც მომხმარებელი მაინც დავზარალდი ამ შემთხვევაში. ანუ ვიცოდი მომხმარებელმა რა კამერა იყო. აი ამ შემთხვევაში რა ხდება ჩემს თავს? უნდა მიმართოთ თქვა შესაბამის პირველ რიგში ალბათ კომპანიას, შემდეგ სამართლებრივ ორგანოებს სან იმ ქვეყანაში სადაც ვიმყოფებით იქ მოქმედ პერსონალურ მონაცემთა დაცვაზე ზედამხედველ უწყებას, რომელიც შემდგომ უკვე თავიანთ ყველა თავის კომპეტენციის ფარგლებში დაგვეხმარება. ანუ ამინას ღაურობენ ზარალს მასალებს, მაგრამ მე რა გარანტია მაქვს, რომ ის ჩანაწერი, რომელიც გააკეთეს, შემდეგ არ მოხვდება უკვე სოციალურ ქსელში და არ იქნება გამოყენებული ჩემს წინააღმდეგ. აი, აქ უკვე რაბერკეტი მიცავს, თუ არა. სწორედ ამის გარანტია უკვე რთულად თუ ვინმე მოხდა, ამიტომ პრევენციულად აჯობებს მანამ სანამ თქვათ რომელიო ბინას
ვიქირავთ ასე ვთქვათ, იქ შევამოწმოთ კონკრეტული ადგილები, სადაც შეიძლება იყოს ასეთი სათვალთვალო კამერა დამონტაჟებული, შეიძლება იყოს ეს თაროები, ვენტილაციის სისტემა. იმიტომ რომ მაგათი გამიჭერდება. ანუ ერთ-ერთი გზა არის სისტემაში ჩამონტაჟებული როცა არის. კა მიუხედავად იმისა რომ თვითონ ეს ჩვენ ახლა კამერას, ფარულ კამერასაც ვცნობთ და უშოთ რომელიც იჯაკზეა მიმაგრებულია მსგავსი რამ, მაგრამ მე პირადად აი სახანძრო სისტემაში ჩამონტაჟებული კამერის ნახვა გამიჭერდება. აი როგორ ფიზიკურად როგორ უნდა შეამოწმოს? ხო, უნებრივია ყველა რაღაც 100%-იანი გადაჭმის მეთოდი არ არსებობს, არც უნარი, არც ახლა უნებრივია რაღაც კამერის დეტექტორებით ვერული. ვერა. ყოველდღიურ ცხოვრებაში შეიძლება დავხსნათ, ვისაუბროთ, რომ ისე უნდა მოგხსნათ ესე, თუმცა რაღაც ყოველდღიურობაში, სწორედ საუბრის დასაწყისში, ამიტომ აღვნიშნე, რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში უნდა მივანიჭოთ და დავუთმოთ ასე თუ გარკვეული დრო და მივაქციოთ ყურადღება ჩვენი პერსონალური მოცემების დაცვაზე და ამ საკითხის ზრუნვაზე. რაც შეეხება კონკრეტულ შემთხვევას, საინტერესო ფაქტი მოხდა ძალიან, ანუ იყოს თქვა კვამლის დეტექტორი და სწორედ იქ იყო დამონტაჟებული ეს ვიდეო სათვალთვალო სისტემა. ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხდა ეს ფაქტი, საბედნიეროდ ჯერჯერობით ჩვენთან რაღაც მსგავსი პრაქტიკა არ არსებობს და პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს არ აკვირდებოდნენ აქამდე. ესეთი საკითხები. მაგრამ ერთი რაც მიხვდი, დიახ, თუ კი გადავწყვეტ რომ ვიქირაოთ სწორედ აი ეს ინტერნეტ გვერდების მიხედვით ბინა, აუცილებლად წავიკითხოთ პირველ რიგში რევიუები, რომელიც მრავლად არის თითქმის ყველა ბინას, ან ყველა გამქირავებელს ერთვის ძალიან დიდი რაოდენობით მომხმარებლისგან დაწერილი რეკომენდაცია და ამის შემდეგ გადავწყვეტოთ შევიდეთ თუ არა ამა თუ იმ ბინაში. ალბათ ეს არის ყველაზე კარგი პრევენცია ხომ ამ შემთხვევაში. აუცილებლად გეთანხმებით ვინაიდან იმ პირებისთვის, ვინც თქვა აქირავს თავის ბინებს ამ პლატფორმის Airbnb-ის მეშვეობით. ძირითადად შემოსავლის წყარო სწორედ ეს საქმიანობა წარმოადგენს და არ ამგონია თქვა რაღაც განსაკუთრებულ შემთხვევას ან არ გვაქვს საქმე, რომ რაღაც მსგავსი საკითხებით ინტერესდებოდეს პირიქით, ანუ ცუდი შეფასება და ცუდი კომენტარი შეიძლება მისთვის საკმაოდ ფინანსური ზარალის მომენტი იყოს. დიდი მადლობა ნახონ სწორედ ლაშა მიქაძე დღეს მას Airbnb მიაჭია საუკეთესო მასპინძლის სტატუსი. გილოცავ ლაშა, მადლობა მობრძანებისთვის, თავარია ვიყოთ ინფორმირებულები და რაც თავარია დასრულებით.